ღია წერილი საქართველოს სახალხო დამცველს მიმდინარე წლის 29 იანვარს ტელერადიო კომპანია თრიალეთმა ოფიციალურად მოგმართა თხოვნით შეგესწავლათ ხელისუფლების მხრიდან თრიალეთის მიმართ გამოვლენილი შერჩევითი სამართლისა და დისკრიმინაციული მოპყრობის ფაქტები. მიმართვაში დეტალურად იყო წარმოდგენილი თანასწორობის პრინციპის დარღვევისა და შერჩევითი სამართლის კონკრეტული მაგალითები. 25 მარტს თრიალეთმა განმეორებით მოგმართათ და საჯაროდაც გავრცელა ინფორმაცია პრემიერ-მინისტრ ირაკლი ყობახიძის განცხადების შესახებ, რომლის მიხედვითაც გარკვეულ ტელევიზიებს არ მოეთხოვებათ 10 მილიონიანი დავალიანების გადახდა და რომ ტელეკომპანია რუსთავი ორთან მოხდა ვალის რესტრუქტურიზაცია. ეს განცხადება წარმოადგენს დისკრიმინაციული მიდგომისა და თანასწორობის პრინციპის დარღვევის აშკარა და პირდაპირ მტკიცებულებას. ფაქტია, რომ ტელეკომპანია თრიალეთს დაუბლოკეს საბანკო ანგარიშები, არ იძლევა ვალის რესტრუქტურიზაციის შესაძლებლობა და ეს ყველაფერი მაშინ, როდესაც სხვა ტელევიზიებს ან საერთოდ არ სთხოვენ დავალიანების გადახდას, ან სთავაზობენ შეღავათიან პირობებს. აღნიშნული გარემოებები იმდენად საჯარო და ცხადია, რომ არ საჭიროებს ხანგრძლივ კვლევასა და დამატებით შესწავლას და სათანადოდ პოლიტიკური ნების არსებობის შემთხვევაში შესაბამისი დასკვნა უკვე მიღებული უნდა ყოფილიყო. ჩვენ მკაფიოდ გაცნობებთ, რომ არსებობდა ჩვენი საქმიანობის შეჩერების რეალური საფრთხე და დაგვიანებული რეაგირება ჩვენთვის უკვე მნიშვნელობას კარგავდა. მიუხედავად ამისა, პირველადი მიმართვიდან გასულია უკვე 2.5 თვეზე მეტი, ხოლო საჯარო წერილიდან თითქმის 1 თვე. თუმცა დღემდე არც რაიმე პასუხი მიგვიღია, არც თქვენი ოფისიდან დაგვკავშირებია ვინმე, თუნდაც გადაემოწმებინა ან დაინტერესებულიყო ჩვენი მდგომარეობით. არსებული დუმილია ჩვენს საფუძვლიან ეჭვს, რომ ადგილი გვაქვს პროცესის განზრახ გაჭიანურებას, იმ მოლოდინით, რომ ამ პერიოდში ტელეკომპანია თრიალეთი შეწყვეტ საქმიანობას, ხოლო სახალხო დამცველი თავს აარიდებს ხელისუფლების მიმართ კრიტიკული დასკვნის წარმოდგენას. კიდევ ერთხელ მოგმართავთ და გთხოვთ უპასუხოთ მხოლოდ ორ პრინციპულ კითხვას. თუ ტელეკომპანია რუსთავი ორს ეძლევა ვალის რესტრუქტურიზაციის შესაძლებლობა, ეკუთვნის თუ არა იგივე უფლება გაცილებით ნაკლები დავალიანების მქონე ტელეკომპანია თრიალეთს, როდესაც პრემიერ-მინისტრი აცხადებს, რომ გარკვეულ ტელევიზიებს არ სთხოვენ დავალიანების გადახდას, ხოლო ამავე დროს თრიალეთს უბლოკავენ საბანკო ანგარიშებს, წარმოადგენს თუ არა ეს დისკრიმინაციული მიდგომას და თანასწორობის პრინციპის დარღვევას. ამ კითხვებზე პასუხს არ სჭირდება არც ხანგრძლივი გამოძიება და არც დამატებითი კვლევა. ფაქტები საჯარო და აშკარაა. გთხოვთ დაჯგარებული წესით, არა უგვიანეს 10 დღისა, მოგვაწოდოთ ოფიციალური პასუხი. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენთვის აზრს დაკარგავს როგორც თქვენი პასუხი, ისე თქვენი ინსტიტუციური ჩართულობა.